წარმოგიდგინოთ, ლიკა მაჩხანელის მიერ მომზადებული სიუჟეტი, სიამნები წარმოგიდგენთ მათ, მას უშუალოდ ეხება ეს თოჯინების თეატრს, სამწუხაროდ თოჯინების თეატრი დღესდღეობით სავალო მდგომარეობაშია და სწორედ ლიკა მაჩხანელი დაინტერესდა ამ პრობლემებით. ნახოთ სიუჟეტი და შემდგომ უკვე როგორც კახამ გადაცემის დასაწყისში აღნიშნა, თოჯინების თეატრის დირექტორს ვესაუბრებით, გავესაუბრებით და უცლებად შევიტყოდ მათი მდგომარეობის შესახებ, მათი სამომავლო გეგმების შესახებ, ასე რომ დარჩეთ ჩვენთან ერთად და არ გადართოთ. თოჯინების თეატრი საწყის შორეული წარსულიდან იღებს. საქართველოში პირველი თოჯინების თეატრი 1934 წელს დაარსდა. სათავეში და საერთოდ ეს იდეა და თლიანად შევეითქოს მისი წარმოშობა თეატრის დაარსება დაკავშირებულია გიორგი მიქელაძესთან. ეს იყო ძალიან საინტერესო პიროვნება, რეჟისორი, აი ცნობილი ევგენი მიქელაძე, რომ იყო დირიჟორი, იმისი ძმა, რომელიც მოღვაწეობდა მარჯანიშვილის თეატრში და პირველი დასი თეატრალური პრინციპ შევეითქოს, რომ მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებით შეივსო. პირადად მე მგონი 1999 წელს მოვედი თეატრში, საკმაოდ დიდი ხანი. ეს თეატრი რაღაც ყოველთვის გამოირჩეოდა რაღაცნაირი ისეთი საინტერესო სტაბილურობით. გაზგულისხმობ ამაში, იცით, რომ თვითონ ჟანრი ისეთია, რომ გავალდებულებს ნებისმიერ მდგომარეობაში, ნებისმიერ პოლიტიკურ სიტუაცია იქნება თუ პრობლემები თუ რა, მაინც არ გაჩერებულა თეატრი. ამას ყოველთვის აღნიშნავ აი სამოქალაქო ომის პერიოდშიც კი, როდესაც აქვე თქვა ხოცით, რომ თეატრი აღმაშენებლის გამზირზეა და ნუ რუსთაველიც არ არის შორს, აქვეა. აი ამ პერიოდშიც კი თეატრს ერთი დღე არ შეუწყვეტია თავის საქმიანობა. გიორგი მიქელაძის სახელობის თოჯინების სახელმწიფო თეატრი რამდენიმე წელია შენობის გარეშეა დარჩენილი და სპექტაკლებს ნაქირავებს სივრცეში მართავს. დარბაზის ქირას კი საკუთარი სახსრებით იხდის. ვაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ არც ერთი თაობა, ვინც დღეს თბილისში იზრდება და სწავლობს დაწყებით სკოლაში, არ გამორჩეს აი ამ აუცილებელ ეტაპს თავისი ცხოვრებისა. ჩვენ ეს იცით, როგორ ესეთი ბოლო დროს ოფიციალური კვლევები არ ჩაგვიტარებია, მაგრამ ადრე ძალიან ხშირად ვატარებდით ფსიქოლოგების, პედაგოგების, დრამატურგების მონაწილეობით და ვიკვლევდით აი სკოლებში ბავშვებთან გამოკითხვები ტარდებოდა, აი რამდენად მნიშვნელოვანია თეატრი მათი ცხოვრებისათვის და მათი აღზრდისათვის. რამდენიმე თაობის აღზრდელ თეატრს დღეს ტოლვილის სტატუსი აქვს. ისინი ცდილობენ 80-წლიანი ტრადიცია არ დაარღვიონ და მომავალ თაობას სულიერი საზრდო არ შეუწყვიტონ. თუმცა უკან დგას ძალიან დიდი პრობლემა, რომელსაც თეატრი დღემდე ებრძვის. სამ თეატრს არ ექნება საკუთარი შენობა, სადაც ჩვენ შევძლებთ, რომ მოვახერხოთ, ავაწყოთ ის ტექნიკური საშუალებები, რაც აუცილებელია დღევანდელი ბავშვისთვის. მისი აღქმისთვის ჩვენ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში, რომ ბავშვს მივცეთ აი ის აუცილებელი პირველადი ჯანმრთელი საკვები, სულიერი, რომელიც აყალიბებს ნორმალურ და კარგ პიროვნებას. ძიმ მდგომარეობის მიუხედავად შემოქმედებითი ჯგუფი ახალ სპექტაკლებზე აქტიურად მუშაობს. ჩვენ მათ მარჯანიშვილის ქუჩაზე, ერთ-ერთი მაღალი შენობის მეხუთე სართულზე ვესტუმრეთ, სადაც შეხიზნული მსახიობთა დასი მორიგი სპექტაკლისთვის ემზადება. ახალი სპექტაკლის დეკორაცია, რეკვიზიტები, რომელიც მუშაობის პროცესში ვართ, რეპეტიციები მოგეხდება საქართველო, ესე ქვია. და ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი განაცხადი იქნება ჩვენი მხრიდან, ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ზოგადად ვაპირებთ საქართველოს ისტორიის მოთხრობას მინიმალური ტექსტით. ეს გახლავთ ჩვენი ყველაზე ძველი თოჯინა, რომელსაც უკვე 80 წელი შეუსრულდა, ისევე როგორც ჩვენს თეატრს. ეს გახლავთ თოჯინა სპექტაკლიდან დიდი ივანე. ივანე ახლა იმყოფება თოჯინების სახელმწიფო თეატრის სარეკვიზიტორო ოთახში. თქვენ ცხედავთ, როგორი შეუფერებელი პირობებია მისთვის და მისი მეგობრებისთვის. აქ თოჯინები, როგორც ხედავთ, შეუსაბამო პირობებში არიან, ყუთებში არიან ჩაწყობილები, როცა
ეს არის სრულიად შეუფერებელი გარემო მათთვის და ესეთი ყოფა მათ აზიანებს. კითხვაზე მოგვარდება თუ არა უახლოეს მომავალში თოჯინების თეატრის პრობლემა აქამდე გაურკვეველი იყო, თუმცა როგორც თეატრის დირექტორმა თემურ ბადრიაშვილმა განაცხადა, ამაზე მოლაპარაკება განახლდა და იმედი აქვს სიტუაცია მომავალში მაინც გამოსწორდება. თან გააქტიურდა ამ ხრივ კულტურის სამინისტროც, მერიაც მგონი რომ გვეხმარება და მთავრობა მთლიანად ამ პრობლემის გადაწყვეტაში და რა ვიცი მე იმედი მაქვს. ორ სხვაში ჩვენ სხვა უფლება არ გვაქვს გარდა იმისა რომ იმედი გქონდეს და ყოველთვის ვცდილობდეთ დავეხმაროთ იმ ძალებს რომელსაც ხელეწიფებათ ამის გადაწყვეტა. გაბუტვის და იმისის უფლება არ გვაქვს, ხო? პირიქით, ვინც რომ ხედავთ რომ ვიღაცა ცდილობს, ჩვენც ხარში უდგევართ და ყველანაირად ეხმარებით ამ პრობლემის გადაწყვეტაში. გელდება ჩვენი გადაცემა და ვაგზელებთ ამ თემას, რადგან ის სიუჟეტი და წარმოგიდგენ თოჯინების თეატრის დირექტორ ბატონ თემურ ბადრიაშვილს. მიგესალმებით ბატონო თემურ. დიმშვიდობის. მადლობა ბრძანებისათვის. ძალიან სამწუხარო იყო ეს სიუჟეტი ერთგვარად შეიძლება ასე ვთქვათ, იმიტომ რომ თოჯინების თეატრი რაღაცა ჩვენი ბავშვებიდან მოყოლებული ყველა ბავშვისთვის თოჯინერ ანიშნელობა აქვს, რაღაცა რამხელა ნიშნულობა აქვს თოჯინების თეატრს და რატომღაც არის ძალიან სავალო მდგომარეობა. ის რა ჩვენ ახლა ვიხილეთ და ბუნებრივია ეს ხო ძალიან ცირე შეძლების დაგვარად მოყოლილი სიუჟეტი. ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ საგანგაშო მდგომარეობაა და რაღაც არის კატასტროფა. თუმცა ვიცოდით და იყო თოჯინების თეატრი, ბავშვებისთვის ზეიმი იყო, ჩემი ბავშვებიდან გამომდინარე და ყველა ჩემი თაობა, ჩემი თაობა. თავდაპირველად რომ დავიწყოთ, რატომ მოხდა ესე და თბილისის თოჯინების თეატრს რატო ეს მდგომარეობა? ეს რო უწევს სადღაც შეხეზნულ მდგომარეობაში არსებობოდა, მართლა ეს თოჯინების რაღაც სავალო მდგომარეობაში ყოფნა. რა გამოიწვია ეს და რატო ეს მდგომარეობა დღეს? პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მიესალმები. დიდი მადლობა, რომ ესეთი ინტერესით მოეკიდეთ ჩვენ პრობლემას. Ну, რატო მოხდა, ეს შემიძლია ძალიან ადვილად ავხსნა, ალბათ ყველა პრობლემის წინ თითქმის ვითომ კეთილი განზრახვაა ხოლმე და ესეთივე კეთილი განზრახვა იყო, უნდა გარემონტებულიყო თეატრი. დროებით გადაგიყვანეს. დროებით გადაგიყვანეს და ну, შემდეგ აი უკვე მეოთხე წელია ესეთ დღეში ვართ ფაქტიურად იმ პროექტში, რაშიც ჩვენ ჩავჯექით, აი ეს აღმაშენებლის გამზირის რეაბილიტაცია, ეს ყველაფერი გაკეთდა, მაგრამ დარჩა ჩვენი თეატრი. Ну, ობიექტურად ის მომენტი იყო, რომ ძალიან დიდი სამუშაო იყო. აქ მიდიოდა ძირითადად ფასადები. კი. და ჩვენ მქონდა უდიდესი პრობლემები უკვე შიგნით, არბაში, მაყურებელთა და ასე შემდეგ. აი ესე აღმოჩნდით ასეთ უცნაურ სიტუაციაში. აი შენობა სადაც ჩვენ ახლა ვიყავით, მანამდე დროებით გამოგიყვანეს, ახლა რა მდგომარეობა? ფასადი გაკეთდა და შეგვიძლია ხელუხლებელი გაკეთებული და შიგნით ხელუხლებელი რო იყოს, რა გვიჭირდა? აღარ არსებობს ფაქტობრივად, ხო? ხო, ну აი ამ რემონტს და ამ ფასადს შეეწირა შიგნით ყველაფერი რა, ასე. და ბავშვოთ გასაგებია რომ მაშინ სხვა ხელისუფლება იყო, მაგრამ ახლა პოლიტიკურ კონტექსტში არ არის საუბარი წარმართო, ხო? მაგრამ რაზგეუნებენ და დარწმუნებულია რომ თქვენ ძალიან დაინტერესებული ხარ და ალბათ შეახსენეთ და ყველაფერს თილობდა. რა ასკვირდება რომდენდე უნდა იყოს გახიზნული სადღაც თოჯინების თეატრი, როცა გაქვთ თქვენი შენობა და უნდა უბრალოდ ხელსაწყობა რომ დაბრუნდეთ, დაუბრუნდეთ თქვენს ასე ვთქვათ შობლიურ შენობას, ხო? ის ხო არ აბსოლუტურად პოლიტიკის გარეშე იყო თქვათ. ძალიან დიდი იმედები გვაქვს ახლა, იმიტომ რომ არის ესეთი პოლის სახელმწიფოებრივი მიდგომა უკვე ამ საკითხისადმი, ყველას ესმის რამდენად მნიშვნელოვანია თოჯინების თეატრი ბავშვების აღზრდაში და საერთოდ ზოგადად კულტურის განვითარებაში. ბავშვები თვითონ დაიწყო ბავშვის განვითარება. თოჯინების თეატრს შეაყვარე, მე თეატრში არ ვივლის თავის თავს. პრაქტიკულად პირველი ნაბიჯია ბავშვისა პროფესიულ ხელოვნებაში. აჰა. ეხლა რა თქმა უნდა და აი აქედან გამომდინარე, მართალი კითხოთ, ცოტა ისე ოპტიმისტურად ვართ განწყობილები, იმიტომ რომ დამაიმედებელი შენი პასუხი. კი, კი, სტი რეალური ნაბიჯები გადაიდგა, აი თითქმის ერთი რამდენიმე დღის წინ უკვე მოსულიც იყო კომისია. ანუ შეიქმნა, იცით როგორი?
უწყებათა შორისი კომისია, რამდენიმე სამინისტრო შედის ამ კომისიაში, ვისაც ეხება საერთოდ ესეთი საკითხები, ესე კულტურის სამინისტრო, ალბათ ეკონომიკის და ასე შემდეგ. Და ეს გაერთიანებული კომისია განიხილავს უკვე აი ესეთ საკითხებს, პრობლემატურს, ჩვენ დასაუბრეთ მარტო ჩვენ არ ვართ ესეთ მდგომარეობაში და ძალიან ბევრი შენობა თბილისში დაზიანებულია. Და სწორედ ამ კომისიის გადაწყვეტილებით დაიწყება შემდეგ უკვე შენობების რეაბილიტაცია და ველოდებით ჩვენს. Კი, ბატონო, მე მინდა ცოტა უფრო სხვა საკითხებზე გადავიდეთ, ცოტა დამაიდმა, და აღნიშნო ახლა სათანადოდ, თქვენთვისაც შეიძლება ეს დამაიდმედებელი იყოს და მათთვისაც ხელეწეთება ამის გაკონტროლება. კათოლიკოს პატრიარქი დაინტერესდა ამასთანაც და ტოჟურს იკითხა, მე ვიყავი მომსწრე რამდგომარეობაში ტოჯინების თეატრი და რა ხდება და კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც უამრავი სხვა საზრუნავი აქვს და ამასაც რო აქცევს ყურადღებას, ალბათ მათთვისაც ხელეწეთება განსაკუთრებით უნდა მიაქციონ ყურადღება ამის მნიშვნელობაზე. თქვენ სიუჟეტშიც ახსენეთ ბატონო, რომ ანუ როდესაც თქვათ ტოჯინების თეატრი ფუნქციონირებდა ასე აქტუალურად, ხო თქვენ ქონდათ შეხება ფსიქოლოგებთან, პედაგოგებთან და იმის მიხედვით ვითარდებოდა თქვენი თეატრი. ანუ აი კიდევ ერთხელ რო გავამახვილოთ ყურადღება, თუ რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ბავშვისთვის ტოჯინებს, ტოჯინების თეატრს, თქვათ მისი ფსიქიკის, მისი ფსიქოლოგიის ჩამოყალიბება. ძალიან კარგი კითხვა, მეცით როგორ არის. საერთო სოფლიოში ითვლება, რომ თოჯინების თეატრი, ეს არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ბავშვის აღზრდის საქმეში, თორემ ჩვენ ვიცით ბავშვის აღზრდა, ეს არის ძირითადად სკოლა, დაწყებითი, ну, აღი, სკოლა და შემდეგ. Да, თოჯინების თეატრი სწორედ იმასაკთან აქვს ძალიან დიდი შეხება უბრალოდ, რომლის დროსაც მარტო დიდაქტიკური აღზრდა არ არის საკმარისი, ანუ გაკვეთილებია. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი აი სწორედ მაგალითებით აღზრდა. და ჩვენი სპექტაკლის გმირები ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ ამას, აი თქვენ კარგად ახსენეთ, რომ შეხვედრები ქონდა ხოლმე სპეციალისტებთან, ფსიქოლოგებთან, დრამატურგებთან. სწორედ ამაზე იყო ხოლმე საუბარი და ჩვენ ვცდილობდით, რომ გაგვეთვალისწინები და მათი რეკომენდაციები და რაში. რომ თქვა, აი რა ტიპის სპექტაკლი უნდა მივაწოდოთ მაყურებელს, რა პრობლემებზე გავამახვილოთ ყურადღება, რა მაგალითი მივცეთ ბავშვს, მორალური, ზნეობრივი მაგალითი, რომ შემდეგ, ეხა თქვა, აი როგორ გინდა ბავშვს ასწავლო, რატო არის აუცილებელი მეგობრობა, ერთგულება. Ну, კი. შეიძლება ვესაუბროთ ამაზე, მაგრამ სულ სხვა არის, როდესაც ამას უყურებს. ჩართულია თავად რა. გმირის და პერსონაჟის, ასე ვთქვათ, სახით, რომ ვაწვდით ამას, იმიტომ რომ პირადი მაგალითი ყველაზე დიდი მასწავლებელია, ასე ვთქვათ, ისტორია რა, ნუ ერთია რომ განსაკუთრებით. ბავშვისთვის. სამწუხაროდ ეს თოჯინები ბატონო თემო როგორც სიუჟეტიდან შევიტყვეთ და ისე რა ცნობილია, სამწუხაროდ ყუთებში არის ჩალაგებული ეს თოჯინები, რაც ყოველ დაუშვებელია ბუნებრივია, ეს იწვევს მათ დაზიანებას ხო ბუნებრივია გმირების. ანუ აი რამდენად შესაძლებელია ის რომ განახლდეს და იგივე ვთქვათ ის თოჯინები აღდგეს, რესტავრაცია მოხდეს მათი. Да, მე სიუჟეტიდან შევიტყე, რომ ემზადებით სპექტაკლისთვის, რომელიც საქართველოს წარმოადგენს, ეს ძალიან სასიხარულო და ამ სპექტაკლზე დასწრება როგორ შეიძლება. ხო, ეს მე მეკითხები, სოფო განმარტო შენ კითხო, შენ ფინანსდებოდი, დროებით ბინა სადგაკ დადებული და საჩეულია მაყურებელს რომ აი დავშვი ხილონ ეს. რა თქმა უნდა, ეს სიუჟეტი ჩანდა, რომ ძალიან ცუდ პირობებში ვართ და ანუ ვიჭირს არსებობა, მაგრამ ხანდახან მიფიქრია კიდევაც, რომ ნებისმიერი გაჭირვება აძლიერებს და აი ესე შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა დოზით ჩვენი თეატრიც გაძლიერდა, მივეჩვიეთ აი ესეთ რთულ პირობებს და ყველანაირ პრობლემებს ვცდილობ ჩვენივე ასე თქვა ძალებით გაუმკლავდეთ და თითქოს ვახერხებთ კიდევაც. აი მე სიუჟეტში თქვი, რომ უბრალოდ უფლება არა გვაქვს, რომ გავჩერდეთ, იმიტომ რომ ეს არის ბავშვი, რომელიც გაიზრდება გავა ამასაკიდან და ფაქტიურად მოკლებულია უკვე აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს მისი ცხოვრებისა, რომელიც მთელი ცხოვრება მერე მისდევთ ხოლმე ჩვენ თეატრში, ვინც არის ნამყოფი, ფაქტიურად 80 წლის არის თეატრი. ძალიან დიდი ისტორია. ну 75 წლის კაცი
თბილისელი, ვინც დადის თბილისში, ყველა ნამყოფია პრაქტიკულად, ხო. და აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მოვალეობა გვაკისრია ალბათ და ჩვენ ამ მოვალეობას გრძნობთ და ამიტომაც ვცდილობთ რომ აი არ გავჩერდეთ. თუმცა აი დარწმუნებულება რომ იმ პირობებში ეხა ცოტა გამოვასწორეთ უკვე, ნუ ნელ-ნელა ხო იცით ყველაფერს ასწორებ ადამიანი, მაგრამ იყო მომენტები, როდესაც უბრალოდ აი შეიძლება ხელები ჩამოგვეყარა თუ რა ჩამოგვეძია. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი მთელი კოლექტივი მინდა ეხლა თქვენი ეთერით მადლობა მოუხადო. ძალიან ერთგული და ძალიან საინტერესო ხალხია თეატრში. მე მატყუებას მივესალმები და მადლობას მოვახსენებ. როდის ვიხილავთ ამ სპექტაკლს, ესეც თქვით ბატონ თემთა სადმოგეთ. სპექტაკლი, ვიცით როგორ არის ხა ზუსტად თარიღი ეტყვით, მაგრამ ვცდილობთ რაც შეიძლება მალე გამოუშვათ. ეს საეტაპო სპექტაკლი უნდა იყოს თეატრისთვის, რადგანაც ჩანაფიქშიც რა არის ეს სავიზიტო ბარათი, საქართველოს სავიზიტო ბარათად ვცდილობთ რომ შევქნათ ეს სპექტაკლი. აი მაყურებელი ვინც ამას ნახავს, წარმოდგენა შეიქმნის მთლიანად საქართველოსზე, მის ისტორიაზე, ეს ვიწყებთ აი საერთოდ ისტორია, მითოლოგია, ყველაფერი არის გადაბმული და ფაქტობრივად ეს უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ჩვენი საქართველოს საპრეზენტაციო სპექტაკლი. და სად შეიძლება ამის ხო, სად დროებით განთავსებული? დროებით ვართ განთავსებულები კუსტბის ასახვევი ნომერი 2, ესე ქვია. ეს არის კუსტბაზე რომ ავდივართ ასახვეზე, ალბათ სადღაც 200-300 მეტრში არის შესახვევი, მერა ბერძენიშვილის კულტურის სახლი მუზეუმში განთავსებული. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენი დრო მოიწურა, ჩვენი მეც ვიტოვებთ და გისურვებთ თქვენ რომ ეს პრობლემა თქვენი ძალიან მალე მოგვარდება, თქვენ მშობლიურ შენობას დაბრუნდები და იგივე წარმატებით, უფრო დიდი წარმატებით განაგრძობთ მოღვაწეობას და ჩვენს ბავშვებს ამ დიდ სიხარულს მიანიჭებთ. უღრმესი მადლობა და პრობლემის რაც შეიძლება მალე გადაწყვეტას გისურვებთ. დიდი მადლობა. თქვენ მე შეგახსენებთ, თქვენ საუბრებოდა თოჯინების თეატრის დირექტორი ბატონი თემურ ბადრიაშვილი. სანამ დამშვიდობებოდეთ მაყურებელს.